სიყვარულის, რომელიც უსასრულოა. Არა, უსასრულო არაფერი არ არის. მე ვფიქრობ და ყოველთვის მზად უნდა იყო ყველაფრის დასასრულისთვის და ცუდი და კარგი დასასრულისთვის, ესე ვფიქრობ. სიყვარულში თავი თუ დაგიკარგავს? იცი რა, მე მგონია რომ არა, ან ცოტა მიჭირს აღიარება და ყოფილიც ეს მომენტი ალბათ რაღაცა მსგავსი. ამ ბოლო პერიოდში რაც დაკარგე თუნანო ფამის შესახებ? რაც დავკარგე თუნა, არა. შენს თავზე გაგიგია? ჩემს თავზე გამიგია, მოკვდა, გათხოვდა, გამოთხოვდა, აი ყველაფერი გამიგია აბსოლუტურად, აი აბსოლუტურად ყველაფერი გამიგია ჩემ თავზე. ცუდიც, კარგიც, ძალიან ბევრი სასაცილოც, აი ძალიან საშინელებაც გამიგია. ჩემ თავზე გამიგია კონკრეტულად ტიპისგან, საუბრობ და ოღონ შევეჭერით ჩემზე საუბრობ და რომელსაც ჩემთან ქონდა სექსი, ამდროს ტიპს არ ვიცნობდი. ეგეც გამიგია, გამიგია კი რა მოვისმინე. ე ანუ და მე უცხო ცნობად ადამიანზეა საუბარი თუ არა? არა, არა. მათხოვრისთვის ხვის დასანახად თანხა თუ მიგიცია? ხვის დასანახად არა და ყოველთვის ყოფილა შემთხვევა რომ ხვის დასანახად აკრას რო არ მიმიცია. ხო, არა. ფულის გამო ვინმეს მეგობარი გამხდარხარ თუ არა? ფულის გამო არა, იმიტომ რომ მეგობრობას მე ვფიქრობ რომ რაღაც გარკვეული დრო ჭირდება და უნდა დაუთმო ამ ადამიანს დრო შენი ცხოვრების საუკეთესო ნაწილი და ფულის გამო მეგობრობაში ფული ან მე რა ამას თუ ფული აქვს მე ამით ვერ მივხვდი. ბოდიში ზრდილობის გამო თუ მოგიხდია? როგორ ფიქრობ დაკარგულის დაბრუნება ღირს? სიყვარულს რაც შეეხება, მე ვფიქრობ რომ არა. ანუ რასაც კარგავდა, რაც არ არის უკვე. წარსული, უკვე წარსული. ანუ იმიტომ რომ ბევრი ახალი რაღაცები არსებობს ჩვენ ცხოვრებაში უკეთესი. შენი საქციელით ადამიანი თუ გაგიმწარებია? კი. სიკვდილი ძალიან გეშინია? არა. სხვისი გახსნილი Facebook-ი დაგითვალიერებია? იყო ერთი ხალხი. ხო. მეგობრისთვის სიცოცხლეს დაუფიქრებლად გაწირავ? დაუფიქრებლად გავწირავ მეგობრისთვის. Ну, ალბათ გააჩნია სიტუაციას, თუ იმწუთას რაღაცა იხშოება, რაღაცა ემართება, შეიძლება აფექტი. შეიძლება რომ დაეხმარო, მაგრამ არა გაწირო თავი, ხო, ალბათ. უცხოეთში მაღაზიაში რამე თუ მოგიპარავს, თუნდაც ძალიან აი უმნიშვნელო. ან ზოგადად. მაღაზიაში არ მომიპარავს, მაგრამ ისე მომიპარავს რაღაცებია. აი თქვა სოფელში მომიპარავს რაღაცა ბავშვებთან ერთად რაღაცა. ხეზე რა, ეგეთი რაღაცები. და არა, დღემდე ვიპარავ და ვარ ძალიან ისეთი ქურდი ზაჟი გავკების. ანუ რანც და რაღაცა. ეგ ძალოვნებურად ხდება. ხო, ანუ ხო, არა გათხოვდა, ხო. აი ვიღაცა რომ მომაწოდებს და ვიდებ ჯიპში. ახსარება ჩაგიბარებია? უამრავ ჯერ. ხო. კი, ნუ აღსარებელი ყოფილა. მე როგორც ვიცი, ერთი პერიოდი იყავი ძალიან ეკლესიური, ხო? მე როგორც ვიცი. პოლიტიკაში წასვლა რომ შემოგთავაზონ, წახვალ თუ არა? მე ზიზღება პოლიტიკა. ხო. შემდეგი, რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია? იცი რა, რაღაც ნაწილში ვეთანხმები, თუმცა სულ ესე არ არის. ზოგი არის დებილი, ვიცრო სულ რაღაცა გიჟივით გასცემ და შენ ვერაფერს ვერ იღებ. ნუ ამასაც უნდა მისცე რაღაცა მიმართულება, მე ვფიქრობ. ეს ცხოვრება შენთვის რთულია? იცი რა, იოლი ალბათ არავისთვის არ არის, მითუმეტეს დღესდღეობით ცხოვრება, თუმცა თავტვინშია ყველაფერი, როგორც გინდა ისე მართავთ ამ ყველაფერს. სიღატაკე გამოგიცდია ცხოვრებაში? სიღატაკეს გააჩნია, რას ვქვია, თუმცა მქონია ძალიან ბევრი, არ მქონია და რა ყველაფერი გამომიცდია ძალიან ბევრი. თული პერიოდები მქონია, უფრო და წყופილვარ თული პერიოდის წყოლი მქონია. და ბოლო კითხვა, მოგეწონა თუ რა ჩვენი რუბრიკა კიან არა? იცი რა, მე ის ანუ ძალიან ისე გამოვიქეცი სახლიდან და ჭამა ვერ, მე როცა მშია ვარ ძალიან ცუდ ხასიათზე, მაგრამ იმდენად დადებითი ენერგეტიკა გაქვს შენ, რომ შეძელი და მომიყვანე ძალიან კარგ განწყობაზე და ძალიან არ ვნანობ რომ მოვედი. მიხარია, დიდი მადლობა.